ciclic gadatsema, ძალიან კარგი არის ჯოვინო. Საპასუხო გადაცემაც მიიღო ბრაზილიელმა, მარცხნივ დარტყმა მშვენიერი კომბინაცია და ულამაზესი გოლი. ბრავო აპლოდისმენტები ბათუმის დინამოს. Იდეალური კონტრშეტევა, რომელიც დაამთავრა ხუჭა კვარაცხელიამ ძალიან ლამაზი დარტყმით. ჯოვინო ფლამარიონი ბწყინვალე იყო ბრაზილიელი, რა კარგად იგრძნო ეს ეპიზოდი. დაუგორა კვარაცხელია ზუსტად მაშინ, როდესაც უნდა დაეგორებინა და ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ ვარაცხელიამ სულაზე დაარტყა და დაარტყა ძალიან ლამაზად. ძალიან მაგარი გოლი შეაგდო ბათუმის დინამომ. აი ესეთი ნებისმიერი კლუბი ხელს რომ მოაწერს, შვენივრად ითამაშეს. რა ლამაზია ეს ყველაფერი. ძალიან მაგარი გოლია. ფლამარიონი, რადინი ფლამარიონი და ხვიჩა კვარაცხელია ზულამაზესი დარტყმა შორეულ კუთხეში. რაღაც ეს გოლი გავდა დელ პიეროს გოლს გერმანიის ნაკრების კარში. ცხინვალე კომბინაცია ბათუმელების. აი ეს გადაცემა, რომლის შემდეგაც უბრალოდ კვარაცხელიას მართებდა გატანა და რა თქმა უნდა გაიტანა. 3-0 ყველაფერი დაიწყო ბენჟამინ ტედის აი ამ შვენიერი პასით. რა ჭიანურად თამაშობს ფლამარიონი. ეს იყო ფლამარიონის მხრიდან, ხო, ჯერ მკერდი დაგდება და მერე ეგრევე გახსნა და რადინმას როგორ არ დაუგვიანა პასი, ხო? თავის პარტნიორს თანაც ისე გაიხსნა ფლამარიონი, რომ თამაშგარ მდგომარეობაში არ შევიდა. იქ რომც გადაედგა აბულაძეს წინ ერთი ორი ნაბიჯი, მაინც ვერ ასწრებდა თამაშგარეში დატოვებას ჯოვინო ფლამარიონის, რომელსაც მერე ჰქონდა არჩევანი.